ეთერში ახალი 9-ზე მსჯავრდებულ მელორ ვაჩნაძის ჯანმრთელობის მდგომარეობა დღითი დღე მძიმდება. სამკურნალო დაწესებულებაში მის გადაყვანას ახლა უკვე სახალხო დამცველი მოითხოვს. ომბუდსმენის აპარატმა დღეს ტალმახელიძის უწყება სპეციალური განცხადებითაც კი მიმართა და აცნობა, რომ პატიმრის მდგომარეობით მისი მონახულების შემდეგ მართლაც შეშფოთდნენ. აღსანიშნავია, რომ ვაჩნაძე ციხის სამკურნალო დაწესებულებაში ცოტა ხნით მართლა იყო მოთავსებული, თუმცა მას მხოლოდ სტომატოლოგიური მკურნალობა ჩაუტარდა. საპასუხო განცხადება დღესვე გაავრცელა სასჯელ აღსრულების სამინისტრომ, სადაც ნათქვამია, რომ უწყება მზადყოფნას გამოთქვამს უზრუნველყოს მსჯავრდებული დიაგნოზის შესაბამისი მკურნალობით, თუმცა ის ჭარდადა. სახალხო დამცველი ხათუნა კალმახელიძეს მსჯავრდებულ მელორ ვაჩნაძის სამედიცინო დაწესებულებაში გადაყვანის რეკომენდაციით მიმართავს. მელორ ვაჩნაძის ჯანმრთელობის მდგომარეობა საყურადღებოა და არასათანადო მკურნალობის შემთხვევაში შეიძლება დამძიმდეს. იგი რამდენჯერმე იქნა გადაყვანილი ნომერ 18 მსჯავრდებულთა და ბრალდებულთა სამკურნალო დაწესებულებაში, სადაც მას ყოველ ჯერზე ჩაუტარდა სიმპტომატური მკურნალობა, თუმცა არ ჩატარებია შესაბამისი გამოკვლევები. თავის მხრივ განცხადებას ოფიციალურ ვებგვერდზე სასჯელ აღსრულების სამინისტროც აფრთხილებს. გავრცელებული ინფორმაციის მიუხედავად აღსანიშნავია, რომ მსჯავრდებული მელორ ვაჩნაძის ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია და საჯელის მოხდის პერიოდში არ ყოფილად კრიტიკული. იგი იმყოფება სამედიცინო დეპარტამენტის მუდმივი მეთვალყურეობის ქვეშ. საჯელ აღსრულების პრობაციისა და იურიდიული დახმარების საკითხთა სამინისტროს სამედიცინო დეპარტამენტი სრულ მზადყოფნას გამოთქვამს პაციენტი უზრუნველყოს დიაგნოზის შესაბამისი მკურნალობით და იმედოვნებს, რომ მსჯავრდებული მელორ ვაჩნაძე დათანხმდება აღნიშნულს. საპირისპიროს აცხადებენ უფლებადამცველები ნანა კაკაბაძის თქმით, პატიმრის მდგომარეობა მძიმეა და ის დახმარება საჭიროებს. მისი ჯანმრთელობა არის უკიდურესად მძიმე, არის საჭირო სისხლის მოწამვლა აქ მას ძალიან ფორმაში და საჭიროებს დაუყოვნებლივ სამედიცინო დახმარებას. პენტენციურ სისტემაში არის აუცილებელი იყოს გამჭვირვალეობა, იქ ხდებოდეს მონიტორინგი. მიმართოთ სასჯელ აღსრულების სამინისტროს, რომ დროულად მოახდინოს პატიმარ მელორ ვაჩნაძის შესაბამისი მკურნალობა და გადაიყვანოს შესაბამის დაწესებულებაში. მელორ ვაჩნაძე 2009 წელს დააკავეს და მას 4 წლით პატიმრობა აქვს მისჭილი. მსჯავრდებული სასჯელს რუსთავის მე-17 დაწესებულებაში იხდის. მელორ ვაჩნაძეს უფლებადამცველები პოლიტპატიმრად მიიჩნევენ.